სოფლიოში ტექნოლოგიური განვითარება სწრაფი ნაბიჯებით მიიწევდა წინ. Corona ყველაფერი კიდევ უფრო დააჩქარა. Ყიდვა გაყიდვა თითქმის სრულად ონლაინზე გადავიდა, ასევე სწავლა შეხვედრების სამსახურში. ძალიან სწრაფად ყველაფერი მხოლოდ ვირტუალურ სამყაროში აღმოჩნდა. Საჭირო გახდა ახალი პლატფორმების შექმნა. Კიბერცხოვრება კი მომხმარებლისთვის არც თუ ისე უსაფრთხო აღმოჩნდა. Შეიძლება ითქვას, რომ არის რამოდენიმე ვექტორი კიბერშეტევების, რაც არის პოპულარული საქართველოში. Ეს ძირითადად ეხება ფროდს, რომელიც არის და უმიზნებს საბანკო უსაფრთხოებას, ანუ პლასტიკურ ბარათებს და მომხმარებლის ანგარიშებს, მათ შორის ინტერნეტბანკში. Ასევე ძალიან აქტუალური გახდა ბოლო წლებში სოციალური ინჟინერიის შეტევები, რაც ნიშნავს იმას, რომ მომხმარებელზე ხდება მოტყუების გზით ნდობაში შესვლა და ამ ნდობის ბორტად გამოყენება. ხშირად ეს არის რაღაც აქციის შესახებ, ხშირად ეს არის ფიშინგის ტიპის შეტევები, როდესაც აკეთებენ კლონირებას ვებგვერდის და მომხმარებელს გონიერო ავთენტური კლაპჰაუსი ახალი სოციალური პლატფორმაა, რომელიც ბოლო დროს განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს და მას ნელ-ნელა ქართველი აუდიტორიაც უწყობს ფეხს. ამ აპლიკაციის მომხმარებლებისთვის ეს არის პიროვნებისთვის საკუთარი თავის ყველაზე ავთენტურად გამოხატვის პლატფორმა. კომუნიკაცია მხოლოდ საუბრის დახმარებით მყარდება, ანუ არანაირი ინბოქსი, კომენტარის დატოვება, ფოტო ან ვიდეო. Არავინ შეგაწუხებს და შენს ვერავის შეაწუხებ. Რაც მთავარია, საუბრები ლაივში მიმდინარეობს და წესით არაფერი ინახება. და რაც შეეხება ახალ აპლიკაციებს, როგორიც არის მაგალითად კლაპჰაუსი, და რომელმაც ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია მათ შორის საქართველოშიც, ამაზე შეიძლება ითქვას, რომ აქ რისკები ჯერ კიდევ ბოლომდე არ არის გამოვლენილი. ეს რეზონანსი მოყვა ილან მასკის ჩართულობას ამ აპლიკაციის პრომოტირებაში. კლაპჰაუსი, რასაც ითხოვს, თქვა, უშუალოდ რეგისტრაციას არ ახორციელებს, ანუ ვერ დარეგისტრირდებით სისტემაში, თუ წვდომას არ აძლევს. ეს არის განმასხვავებელი კონკრეტულ სხვა აპლიკაციებს შორის, რომ იქ ნება ყოფლობითობა უფრო მეტია და მეტია ხარისხი არჩევის. აქ კი არის, თუ ჩვენ გვინდა რომ ორი ადამიანი დავამატოთ, ნაცვლად იმისა, რომ ორი ადამიანის ტელეფონის ნომერი მიგვათითებინოს, ჩვენ უბრალოდ გვთხოვს, რომ მთელ სიაზე საკონტაქტო მონაცემების, რაც ევროპული რეგულაციების მიხედვით დარღვევა. აპლიკაციით გლობალური დაინტერესება აშკარაა და ის ილონ მასკისა და მარკ ზუკერბერგის განცხადებებს მოყვა. თუმცა კიდევ ერთი, რაც მომხმარებელს იზიდავს, განსაკუთრებულობის შეგრძნებაა. ახალი აპლიკაციები ყოველთვის არის ხოლმე გარკვეული საფრთხის მომტანი, მანამ სანამ ტესტირება არ დასრულდა, მანამ სანამ არ გვაქვს ინფორმაცია კონკრეტულ რისკებზე. არ დაგვაუწყდეს ესე თქვა პრივატულობის და ექსკლუზიურობის შეგრძნება, რომელსაც გვაძლევენ, ასე თქვა, ის რომ თქვა მხოლოდ მოსაწვევის საფუძველზე შეიძლება ვინმე იყოს და ეს რაღაცაც მოქმედებს ჩვენზე, ექსკლუზიურობა, რომ ჩვენ ვართ და სხვა ვიღაც არ არის, ჩვენ მიგვიწვიეს და ვიღაც არ არის იქ და რჩეულთა რაღაც გაერთიანება, ეს რა თქმა უნდა მოქმედებს. Როგორც პროფესიონალები გვირჩევენ, მნიშვნელოვანია დავიცვათ კიბერჰიგიენის წესები. ამა თუ იმ პროგრამის დაინსტალირების წინ გავეცნოთ მოთხოვნების ჩამონათვალს. როდიქში ძალიან ხშირად მეკითხებიან ხოლმე ამასაც, რომ თქვა საერთოდ არ გამოვიყენოთ მაშინ აპლიკაციები. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის, არ შეიძლება რომ უარი ვთქვა განვითარებაზე, ტექნოლოგიებზე და ასე შემდეგ, მით უმეტეს დღევანდელ პირობებში. თუმცა ერთი ის გვახსოვდეს, რომ შევხედოთ, რას ვაძლევთ უფლებას, რაზე ვაძლევთ უფლებას. აი ხშირად ყოფილა რომ რაღაც ფოტო ედიტორის თქვა ფილტრების რაღაცა დამდები აპლიკაციისთვის მიუნიჭებია თქვა წვდომა კონტაქტებზე, ინტერნეტზე და ასე შემდეგ, რომელიც არ ჭირდება ხო რეალურად დაინსტალირების მომენტში ყურადღების გამახვილება, ეს მოგვცემს გაცილებით კარგ სურათს. ამ ეტაპისთვის მთავარი რჩევა იქნებოდა ის, რომ მოხმარებლებმა დიდად დაღწნობა არ მოახდინონ ამ პრივატულობის წესებზე, ამ ჩაკეტილ რუმებზე, ჩაკეტილ ოთახებზე. ჯერჯერობით ამ კუთხით სანდოობის რაღაც არგუმენტები არ გვაქვს. თუ კლაპჰაუსმა გააგრძელა მსგავსი ხარვეზებით, ასე ვთქვათ, იქ ტექნიკური ხარვეზებიც არის, ბევრი თქვა ძარების ჩაწერასთან, შიფრაციასთან დაკავშირებით, არამხოლოდ რეგულაციების დარღვევასთან დაკავშირებით, ექსკლუზიურობის შეგ
შეგრძნებას და ეს მაგალითად ის მოწვევების და კონკრეტულად რაღაცა დახურულობის შეგრძნებას შეიძლება მოიხსნას თუ ის დადგება თქვა იმ რისკის წინაშე კომპანია რომ ან ეს უნდა დატოვონ ან ზოგადად კომპანიის აკრძალო ევროკავშირის ტერიტორიაზე რომელიც დიდი ბაზარია როგორც მოგეხსენება ნამდვილად უცნობია პანდემიის დასრულებასთან ერთად როგორ შეიძლება აუდიო სოციალური აპლიკაციისადმი მოთხოვნა. თუმცა ფაქტია, ამ ეტაპზე მიუხედავად ექსპერტების გაფრთხილებისა, ბევრი ადამიანი მაინც უგულებელყოფს უსაფრთხოების ნორმებს.